საქართველოს რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე და პარტიის ლიდერი დავით ბერძენიშვილი სამცხე-ჯავახეთში წინა საარჩევნო შეხვედრებს მართავენ. გუშინ 8 ივნისს ისინი ადიგენის სოფლებში იმყოფებოდნენ. დღეს ახალციხის მერობის კანდიდატის გიორგი კოპაძის წინა საარჩევნო კამპანიას დაესწრნენ. ხალკის შეხვედრა ასპინძის მუნიციპალიტეტში აქვთ დაგეგმილი. დავით ბერძენიშვილის თქმით, ქართულ ოცნებას ღირსეული კანდიდატები ჰყავს და მათი გამარჯვების იმედი აქვს. Ჩვენ მოვიგებთ ამ არჩევნებს მაღალი პროცენტით, იქნება არჩეული მერი, მე მგონი ერთ-ერთი საუკეთესო მერი საქართველოში ეყოლება ახალციხეს, იმიტომ რომ გიას გავლილი ცხოვრების გზა მარტო ახალციხელებისთვის არ არის ცნობილი. მე ვიცი მთელი ქართული პოლიტიკის ისტორია, 90 წლიდან ვიყავი დეპუტატი, იმ დროიდან მოყოლებული, ვიცი რა წარმოადგენს კაცი, რომელიც დღეს არის მერობის კანდიდატი ახალციხეში და 4 წელი იქნება ახალციხის მერი. წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში დღეს შეხვედრა ვარძიის ქუჩაზე გაიმართა, სადაც გიორგი კოპაძემ მოსახლეობას საკუთარი საარჩევნო პროგრამა გააცნო და ამუბნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი თამარ გოგოლაძე წარადგინა. თამარ გოგოლაძე პირველ პრობლემად უმუშევრობას ასახელებს და ამბობს, რომ ამ მიმართულებით გარკვეული გეგმები აქვთ. პირველ რიგში კი ქალების დასაქმებაზე იზრუნებს. ძირითადად არის ისევ და ისევ. აი მეუბნები ამათა წყლისმილები ჩატყარეს და კანალიზაცია არ აქვს. ამოდის და იმ ქუჩაზე დადიან ბავშვებიც და ყველა მოსახლეობა გესმის წყლის პრობლემა კანალიზაციის, მაგრამ ნომერ პირველ პრობლემად არა მარტო ახალციხეში, არამედ მთლიანად საქართველოში რჩება დასაქმება. გარდა ამისა მე თვითონაც მაქვს ჩანაფიქრი ქალების დასაქმებასთან დაკავშირებით. შეხვედრაზე მისული ამომრჩევლები ამბობენ, რომ ქართული ოცნების მერობისა და მაჟორიტარობის კანდიდატებს კარგად იცნობენ და იმედი აქვთ, რომ დანაპირებს შეასრულებენ. ძალიან კარგად ვიცნობთ გენაცვალი ერთსაც, ძალიან კარგად ვიცნობთ მეორესაც. არის თამარი, არის ძალიან კარგი პიროვნება. რამდენი წლების წინ მართლაც შეუპოვარი, რაც თავისთავადაც სუფთა პიროვნება, სუფთა ადამიანი, სუფთა გულის მქონე ადამიანი, რაც კი წარმოსთხა, ყველაფერს შეასრულებს ის თავის დანაპირებს, არავის ხალხს იმედებს არ გაუცრუებს.